ამაგო. Их. Ва, привет, Витюша. Значит, ты у нас начала работать? Привет, Дито. Верский. Что с тобой, Вика? Он там стоит. Ау, рато поирожа, ეს ვინაა და? Мы же тебе новый номер купили, да? Он у дома караулит. Очень агрессивно. Сказал, что не уйдет. ვინა, ზეჭემა შემოათლი, რა? ეგრე ადვილი არ არის მაგის შემოთრევა. რა ჩაჯმულები ხართ? ვინ არის ეგეთი, თო? მაშინ მე შემოვათრე. ბიჭო, სად არიან შენი ჯაგაზმაგაცები, ა? უპასუხე, ბიჭო. აი, დავი დაანები, ციცი. აი რა პონტია ეს დაბმულის ცემატყება, თო? საგან მონაცვლებლო სამუშაოებით ვაწამოთ. რა განათლება ბიჭო, ტიპი აზი არ არის. ვერ ხედავ ახლა მოეხიკა თან მარტო თო. ბიჭო, ეგ უგო არის ჩემი ცოლის დადა. შენ ხელის სათხოვნელად მოხვედი თუ რა ხდება? მე ვასება და ვეჩარეჩებ. ბიჭო, ეხლა რო გაგაშიშვლო. და იმ შენ ბოგდანოვკის აღმართზე რო გაგიშვა ეგრე. მე ხო გაგიქნება ყველანაირი სურვილი, არა გოგოებს ეჩალიჩო. ო, თუ ტარანტინო ჩაუტაროთ ბიჭო, კომნატა სორაკ ზევიდე. არა შირია, ბიჭო. ამ ტარანტინო ვაფშე ნანახი არა. როდესაც გოგოს არ მოსწონ ხარ. არ უნდა შენთან ერთად ყოფნა და მაინც აწუხებ. ამას რა ქვია ბიჭუნი? მე გოგიტა მქვია. ძალიან სასიამოვნო. მე ბეკო. გოგიტა. რაც შენი არ არის და მაინც ხელს კიდე. ამის გამო რომ დაიჯები, არ გითხრა დედიკომ შენ? ლიტოქში რა. ეს გოგო თავისუფლად ივლის თბილისის ქუჩები სანამ მე ცოცხალი ვარ. რა და ვიღაც გოგიტა შმოგიტა, მაგრამ კიდია რა. არ გამაბრაზო ბიჭო და ამ რესტორანში მოსული საერთოდ არ გნახო, გასაგებია? არ არის გასაგები. მე ვასება და ვეჩალიჩებ, რომ დავევასო. რობოკოპია რა ეს ჩემისა. რა. ბიჭო, ხო გეუბნები, ტიპი გიჟია თო. ანუ შენ სიყვარულის გამო მზად ხარ რომ თავი გასწირო? მზად არის, ვერ ხედავს ესე. მოისმინე ახალგაზრდა. ჩვენ ვართ ცივილიზებული ადამიანები. და არ მოგწონს ეს ადამიანების ცემატყება. იმიტომ კი არა რომ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ არ გვიყვარს. და ძალიან გთხოვ. ნუ გვაიძულებ ვაკეთოთ ის რაც არ გვიყვარს. კარგი? რაც გინდათ ის მიქენით. რამე? აროში რა, მომისმინე, შენ აკიჯექი. და ჩვენ ერთი 6 საათში შემოგაკითხავთ რა. 6 საათში მომშივდება. უფ! კაი კაცო, მოშივდება. იპოვე სუსტი წერტილი. Что вы с ним сделали? Да не любишь ты его? Боюсь я его. Не бойся, слушай, он сидит и думает. О жизни. Я главное в жизни прошу вас.